მოამბის ექსკლუზივი. კოალიციის შექმნის ავტორი დუმილს არღვევს. გაიღო თუ არა ქართული ოცნების კარი გამსვლელთათვის. აღარ ღირს მაგათ აეყოფნა. დიდი მადლობა. თავისუფალმა დემოკრატებმა კოალიცია დატოვეს. რა საფრთხის წინაშე დგას არსებული ერთობა? ემუქრება თუ არა ქვეყნის ევროატლანტიკურ განვითარებას საფრთხე? რის საფუძველზე გაჟღერდა ბრალდებები ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ კურსზე? ვინ ვის შეუტია? პროკურატურამ თავდაცვას თუ პირიქით? გახმაურებული საქმის პოლიტიკური ინტერპრეტაცია, მინისტრის ხმაურიანი განცხადება და პრემიერის გადაწყვეტილება. საქმე გვაქვს მიზანმიმართულ შეტევაზე თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ. შენს მიერ იქნა მიღებული გადაწყვეტილება თავდაცვის მინისტრის დაკავებული თანამდებობის გათავისუფლების შესახებ. რატომ არ შედგა მოლაპარაკება? ვისთან მივიდა ალასანია ოცნების ოფისში და ვინ დახვდა ყოფილ მინისტრს პოლიცსაბჭოს ხდომაზე? პრეზიდენტის მიმართვა და ბრალდება, რომ ქვეყანა კულუარებიდან იმართება. რა ხდება სახელისუფლებო შტოებს შორის, საპარლამენტო უმრავლესობაში? დაიწყო თუ არა კოალიციის ბუნებრივი დაშლა? შაბათს 20 საათზე მოამბის პირდაპირ ეთერში ირაკლი ჩიხლაძის შეკითხვებს საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი უპასუხებს.